გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა თუ დაბრუნება ჩემს არხზე. დღეს არის 25 ნოემბერი, სამშაბათი დღე და ახლა მივდივარ უნივერსიტეტთან ახლოს. არის ესეთი მაღაზია, რაც დაბადების დღეს, მისაუცი ბარათებისთვის და საკანცელერიო მოკლედ. დღეს ჩემი 2 კლასელის კურსელის დაბადების დღე არის. და უნდა ვიყიდო მისაუცი ბარათები. დღეს საღამოსთან წაგიყოლებთ ამ დაბადების დღეზე. ჯერ გვექნება ვახშამი, შემდგომ უკვე იქნება რაღაცა კარაოკე. და საინტერესო იქნება ჩემი აზრით და გაგიყოლებთ. რაც შეეხება ჩემი კვირის გეგმებს, გუშინ სხვათა შორის დავიწყე ვიდეოს გადაღება, მაგრამ იმდენად რაღაცნაირად უაზრო და დატვირთული დღე მქონდა, რომ ეს ტელეფონი აღარ ამიღია ხელში სიმართლე რომ გითხრათ. და გუშინდელი დღიდან მოკლედ ვერაფერს ვერ შემოგთავაზებთ. დოქტორანტის ოფისიდან უნდა წამოვიღო კვლევითი შედეგები, მოკლედ ტესტირება ჩავატარებ სკოლებში. და მე და ჩემი რამდენიმე კურსელი ვეხმარებით დოქტორანტს, რომ დაიცვას თავისი სადოქტორო მოკლედ თავის ნაშრომს წერს და კვლევით პროექტში ვეხმარებით ინფორმაციის ანალიზში და SPSS-ში უნდა შევიყვანოთ მოკლედ ეს მონაცემები. ასევე ამ კვირაში უნდა გადავიღოთ ჯგუფური ფოტო ჩვენ და ჩემმა კურსმა, რაც სახალისო იქნება და აქედან ვფიქრობ რა ჩავიცვა. და არ ვიცი, ჯერ გადასაწყვეტი მაქვს. და ხო, კიდე საერთოდ თბილი არაფერია რა მაქვს. რაც უკვე პრობლემა არის საკმაოდ აცივდა. და საერთოდ აი ამ ხუთის მეტი არაფერი არა მაქვს. და არც არაფერი არ წამოვიღე, მეთქი არ ეციება ეგრე ძალიან თქო და მე ვიყიდი თქო, მაგრამ ახლა რომ მართლა უნდა ვიყიდო, იმდენი იმ ხელა თანხაზიადეს და იმ ხელა ხარჯზიადეს, რომ ზედაც ჩემ თავზე მეცინება, რომ არ გავითვალისწინე ეგ საერთოდ. და ველოდები შავპარასკევს, რომ გაყინულთან ერთად რაღაც გაკოტრებულიც არ დავრჩე და არ გავიყიდო. ამიტომაც ალბათ რაღაცების შეთვალიერება მინდა. მაღაზიებში, განსაკუთრებულად ფეხსაცმელს და კურტკის. მაგრამ აი ფეხსაცმელზე აი ცოტა მეშინია ონლაინ რომ ვიყიდო, იმიტომ რომ თუ არ მოვისინჯე და არ ვნახე ფეხზე როგორ ამაქვს, ისე ვერ ვიყიდულობ, მეშინია. რაც არ ვარ ამ განხრით რისკიანი ადამიანი. და ამიტომაც ამის გამო უნდა წავიდე სლიემაში და დავიარო მაღაზიები რაღაცები ვნახო. დანარჩენს ალბათ მაისურებს და სვიტრებს გამოვიწერ და ჯემპებს გამოვიწერ ონლაინ. აჭირდება მაგათ იმდენად მოზომვა. სულ ახალი წლების რაღაცები არის და რომელი ავარჩიო, არ ვიცი. დაბადების დღის მისაუცი ბარათების გარდა ყველაფერი ქონდათ და რა უნდა ვქნა, არ ვიცი. Step Brother-ისთვის იყო და დაბადების დღისთვის არ იყო. ცოტ გამოირიცხა. არ ქონდათ. წესით ნორმალურ მინისოში უნდა იყოს, მაგრამ აქ არ იყო. კიდე სხვა რაღაცის უნდა მომიწეს. ჩემი ხელით არ ვიცი როგორ გავაკეთე, იმიტომ რომ არ მაქვს კარგი საკანცელერიო ნივთები. შესაბამისად, აი ეგ როგორ იქნება, არ ვიცი. ბიში იყო და ვიპოვე. Yes. საბოლოოდ ვიყიდე რაღაცები. პირველ რიგში. ანუ ჩემი 2 კურსელის დაბადების დღე არის შესაბამისად 2 დაბადების დღეს აღნიშნავ თეთრულად, ანუ ერთი მისაუცი ბარათი მისთვის და მეორე ეს ყველაზე ლამაზები რაც შეიძლებოდა რომ ენახა. დიდი ხანი მარჩე, მაგრამ არაფერი არ იყო რაღაც ნორმალური და არაფერი არ მომეწონა სიმართლე რომ ვთქვა და ეს ყველაზე ნორმალურები იყო და ორივე შოკოლადები ვიყიდე. Ferrero Rocher-ის შოკოლადები და ამათ ჩემი თავისუფლად არ ვყიდულობ. და ერთხელ ჩემი თავისუფლად ვუყიდო. დღემდე მგონია რომ დიდრებისთვის არის ეს სხვათა შორის.
და ასე რომ ვუყურებ, რომ ვიღაცა სახლში ისე უდევს, მგონია რომ ძალიან მდიდარია. მეტყვი თუ მდიდარი არ ახარ, როგორ ყიდულობ, ხვდებით. ანუ ბავშვობიდანვე რაღაცა ტრავმა მაქვს სიმართლე რომ ვთქვა, რომ არასოდეს ეს შოკოლადი მე არ მქონდა, ვიღაცა თუ არ მოიტანდა რაღაცა ის სტუმარი ჩვენთან სახლში ახალ წელზე, თორე ისე ამას ჩვენ სახლში ვერ დაინახავდი ჩემთან. ხო და რა ვიცი, რაღაც ის ტრავმა მაქვს მოკლედ მიღებული, ხო და ახლა ამით რაც კოპინგ ეს არის რა ქვია, მექანიზმი არის ალბათ. ახლა უნდა ავდგე, ვივარჯიშო, ვიბანავო. მე რევიუები გავაკეთო რამდენიმე აბსტრაქტის. და საღამოს 9 საათზე უნდა ვიყო დაბადების დღის ვახშამზე და შესაბამისად იქამდე ჯერ კიდევ მაქვს 6 საათი. თუმცა საკმაოდ ბევრი რაღაცის მოსწრება შემიძლია. პილატესის საუკეთესო ინსტრუქტორი შემიძლია ვთქვა. ყოველ შემთხვევაში რაც კი გამიკეთებია, ამას საუკეთესო ვარჯიშები აქვს. შესრულებული არის ვარჯიში. სახე, ხოთ შორის ძალიან გამომაყარა სახის ბოლო პერიოდი, იმიტომ რომ ტკბილს ჭამდი ძალიან ბევრს და ასე დამეტყო. მეტის ღირსი ვარ. მაგრამ თქვენთან დიდი ბოდიში, მაგრამ მაკიაჟის კეთება ყოველდღიურად, როდესაც არასდროს გახსნილი არ ვარ, მეზარება ხოლმე. Of my world came together with you. All at once, I was a man in your arms. I was seen into. The dew was wet, we had only met. It was all I knew. Hello. Hi. Hi. Our performance was. ჩემი I wrapped the house down. არ გამოიყურება მთვად კარად, მაგრამ Our performance. Every one of you as my friend. Taking the time to come to this dinner with me. Thank you for invitation. Will you show it? say hi. Tell her and say subscribe. Subscribe. Subscribe, guys. Subscribe. Subscribe, guys. So you're saying that like my very new 28 subscribers has to be like. Well, you should share. Like this is huge. This is huge. გამარჯობათ. დილას არაფერი განსაკუთრებულად, კი არა საერთოდ არაფერი გადამიღია. და დღეს არის 4 შაბათი. ისეთი, არ დამილევი ალკოჰოლი, მაგრამ ისეთი ნაბახუსები ავდექი. ასე მოვიდა ნაბახუსები ვარ. დაღლილი. და არაფრის ენერგია არ მქონდა, თვალები ძლივს დილას, ძლივს გავახილე დილას თვალები და რომ მოვედი ახლა სახლში, რაღაც სემინარი გქონდა. workshop-ივით და გავერე მაღაზიაში რაღაც ინგრედიენტები ვიყიდე, პასტა გავიკეთე და შევჭამ, სახლი დავალაგე კიდე და მე 3 საათი მოგვს ძალიან ბევრი და მაგას შევუდგები. როგორ გავიზარდე და მიხვდით და მარტო ცხოვრება რა შვება, საჭმოში ხალხს უშვები. ჩემინებით არასოდეს ამას არ გავაკეთებდი. დედაჩემს თხოვდი ხოლმე დედა გეხვეწები, ხახვი არ მიცე საჭმელს. ქართულ საჭმელს წარმოიდგინეთ. ჩემინებით ვიყენებ როგორც მთავარ ინგრედიენტად
და ირაშვება აი დამოუკიდებელი ცხოვრება მართლა იზრდება ადამიანი და ნორმალურად ჭამას იწყებ თურმე გემრიელი ყოფილა რას ვერ ჩოდი არ ვიცი ვინმე მეტყვის აი ამდენი პასტა რა თქმა უნდა რომ გავაკეთე ვისთვის გავაკეთე ხა მივხვდი რომ იმ ფაქტს ვერ შევეჩვიე რომ მარტო ჩემი თავისთვის ვიკეთებ საჭმელს და ერთი 10 კაცის დასაპურებელს და სამყოფს ვაკეთებ ხოლმე ყოველთვის და ბოლოს მთელი კვირა მე ვჭამ აი კვირა დღეს გაკეთებულ კერძი მიმყვება ალბათ მომდევნო კვირის კვირა დღემდე რაღაცა უნდა შევცვალო რაღაც პორციების გაზომვა რაღაც მოზომვა და რაღაც ლაკონური პორციის გაკეთება უნდა ვისწავლო საბოლოოდ თორე ასე გაგრძელება არ შეიძლება დავიღალე მე მთელი კვირა ერთ იგივე რაღაცას ვჭამ I just wanna go out and walk with you. Baby, you know I just like to talk with you. You don't have to tell me anything that's new. I just wanna go out and walk with you. I just wanna see your shadow next to mine, sailing over pavement with our two outlines. I like to see the shape you're in from time to time. I just wanna see your shadow next to mine. როგორაც ხედავთ აქ ხა დამჭა 529 აბსტრაქტი წასაკითხი და ნუ საბოლოოდ ბევრჯერ გავფილტრეთ ძალიან და ჩემო კურსერებმა და ჩამოვიყვანეთ 776-ზე 1400-დან და მოკლედ ახლა უკვე წაკითხული მოქვს 250 აბსტრაქტი და დამჭა დანარჩენი 529 ალბათ დღეს წავიკითხავ ასე 200 და შევეცდები ხვალაც წავიკითხო იმდენი და იმედია ნუ პარასკევის ჩათვლით უკვე მორჩენილი მექნება ამ აბსტრაქტების კითხვა რომ უკვე შემდგომ ეტაპზე გადავიდეთ კვლევის ახლა როგორი საყვარლობა სათვალეების წამოდება დამოუწყო, მაგრამ სახში ასვლის თავი აღარ მოგვს მეზარება. ძირის მზე გამოვიდა, ამიტომაც აღარ დავეძებ, შეუძლია თვალები მომჭრას. დღეს ჩვენი გეგმა ცოტათი შეიცვალა. ვაპირებდი რომ ჯერ ოფისში წავსულიყავი რომ წამომეღო ის ტესტები, მაგრამ რადგან დღეს ლექცია არ გქონია, იქ წასვლა მერე მოტანა უკან სახში რაღაცეების ცოტა დამეზარა და ხვალ ლექცია მაქვს და ბარემ ლექციამდე წავალ და ავიღებ ინფუცრებს. არ იქნება წესით პრობლემა. საბამისად ახლა დღეს დღეინდელი ჩვენი გეგმა არის რომ წავიდეთ სლიემაში. მინდა რამდენიმე მაღაზიაში შევიარო, ნახო რა აქვთ, კურტკა მჭირდება ცოტა თბილი. ვერ გავიგე აქ ავრამიც ვერაფერი. თბილს ვიცვამ ძალიან ცხელა, ცოტა გრილად ვიცვამ. ცივა საშუალოდ ვიცვამ, გარეთ მცხელა და თვითონ შენობაში ან უნივერსიტეტში მცივა. ვერ გავიგე. I just wanna go out and walk with you. Baby, you know I just like to talk with you. You don't have to tell me anything that's new. I just wanna go out and walk with you. I just wanna see your shadow next to mine, sailing over pavement with our two outlines. I like to see the shape you're in from time to time. I just wanna see your shadow next to mine. I just wanna see the same things you can see. Understand the meaning won't agree. Maybe აცული გამოვიდა. ამბავი არის 2000 ეურო.
თანხით 2 მაისურს ვიყიდი, მაგრამ ეს აი საუკუნეები დავრჩება და ჩემს შვილებს გადავცემ შთამომავლობით. ეს წიგნი კი ვიპოვე, მაგრამ ზარა რო ვიპოვე, არჩიტრი დავარტყო და ზარა რო ვიპოვე. და ადრე მახსოვს ნახე, მაგრამ აშკარად რაღაცას არასწორად ვაკეთე. არა, აშკარად არ არის ზარა აქ, ანუ ან სხვა ადგილასები მეც მაგალითია. ამდენი თავწყდება ასაც მოსაკეთებია წამოს. ეს კაია თუ არა? საბოლოოდ არ მომეწონა. და საკმაისად არ მომეწონა. საბოლოოდ ეხლა ახლა გამაჩერა მოკლედ ერთმა ბიჭმა რომ მოდიო ხო ძალიან მაგარი კრემი უნდა გაჩვენო ხო და ესე იგი ჩამიტარა მთელი პროცედურები ხელზე და ინახეო რა მაგარი კრემი არისო და რა მაგარი პირინგი არისო და მთელი ამბები და 300 ევრო და მე დისკაუნტს მოგცემო და 150 ევროთ მოგცემო იმასო რა ქვიაო კრემსო მოთხარი არ მინდა მოიცადეო პილინგის კერდა ტონერსაც მოგცემო მოთხარი არ მინდა მეთქი ვერ ვიყიდე აი რაღაც 30 ევროთ ვიყიდე ჩემი სახის კრემი და დამატენიანებელი და ყველაფერი მეთქი ანუ ვერ ვიყიდი მეთქი არ მაქვს მეთქი საშუალება ანუ მეთქი ღარიბი ვარ არ ნებდებოდა და ბოლოს გული დავწყვიტე მაგრამ სახის კერა და თვალის კრემი მაინც მომცა და მაჩუკა საბოლოოდ ჩემი საშუალება გადასავლები წარმატებით არ დასრულდა ვერაფერი ვერავარჩია არაფერი არ მომწონა და ალბათ ონლაინ შევუყვეთავ რამეს მაგრამ ძალიან დიდი მადლობა რომ ამ ვიდეოს უყურებთ თუ ბოლომდე მოხვედით და მომდევნო შეხვედრამდე I think you should just cut it and just make choices for yourself. Yeah, but